ხარეთ პატარა ჩვენთანაც არისო, იმიტომ რომ ექსკურსიაზეა სკოლიდან, მაგრამ ჩემი უფროსი ბიჭი და მისი მეგობრები აქ არიან, ჯერ ყველა არ მოსულა. კი, რა თქმა უნდა, ეს არის, ამ მე ვფიქრობ, ასეთი დღის თავარი ხიბლი და მნიშვნელობა ეს არის, რომ ყველა ერთად ოჯახებთან ერთად ვიდგეთ ამ მარათონში. ამოცანა ამ მარათონს ძალიან კეთილშობილური აქვს და ყველა ფერი მნიშვნელოვანია ასე დროს. უბრალოდ აღარაფერს აღარ აქვს მნიშვნელობა გარდა ამისნის ასე დროს ჩვენ უთხარით, თქვენ გვინდა უთხრათ თელ საქართველოს ყველა კეთილინების ადამიანს, ყველასთვისაც რა მეეჭვი ეპარება იმათაც, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, ყველა ერთიანი ვართ.